გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა გამოკითხოს. მე ხატი აქ ვაცაძე გახლავართ და ვიდრე ჩვენს დღევანდელ შეკითხვას შემოგთავაზებდეთ, მე მინდა ერთი კვლევის შედეგები გაგაცნოთ. კორუფციის დაბალი დონით საქართველო პირველ ხუთეულში აღმოჩნდა მსოფლიოს მასშტაბით. საერთაშორისო გამჭვირვალობა კვლევას გლობალური კორუფციის ბარომეტრი 2010 აქვეყნებს. საქართველო მხოლოდ ფინეთს, დანიას, ნორვეგიასა და შვეიცარიას ჩამორჩება. თბილისის მოსახლეობის 77% თურმე მიიჩნევს, რომ საქართველოს მთავრობა ეფექტური ან ძალიან ეფექტური კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით. მთავრობა კორუფციასთან ბრძოლის საქმეში ყველაზე ეფექტურ ინსტიტუტად მიაჩნია მოსახლეობას, მედიას. ამ შემთხვევაში მხოლოდ 2% ენდობა კერძო სექტორის როლს, კი მხოლოდ 1.6% აფასებს. გამოკითხვა ადასტურებს, რომ მოქალაქეებს კორუფციის შემთხვევების გამხელა ხშირ შემთხვევაში არ სურთ. 42% აცხადებს, რომ ასეთ შემთხვევებში ხმას არ ამოიღებს, 58% კი საპირისპირო მოსაზრების არის. ბოლო 12-ის განმავლობაში ქრთამი მხოლოდ 3%-ს გადაუხდია, რაც 2010 წელს გამოკითხულ ქვეყნებს შორის ყველაზე დაბალი მაჩვენებელია და ამ მაჩვენებლით საქართველო ყველაზე არაკორუმპირებული ქვეყნების ჯგუფში ხვდება. 58.4%-ს არ გადაუხდია ქრთამი, 18%-ს კი ის ადამიანები ქმნიან, რომელთა ნაწილსაც ან არ ახსოვს ქრთამის გადახდის ფაქტი, ან შეკითხვას პასუხს შეგნებულად არსცემს. ერთ-ერთი სომხური სააგენტოს ცნობით, ეს შედეგები სომხების შავი შურის მიზეზიც გახდა და საქართველოს ეს მიღწევა, ასე ვთქვათ, მეზობელი ქვეყნის შურს იწვევს. 2004 წელთან შედარებით, ამავე კვლევის მიხედვით, მოქალაქეთა ნდობა ისეთი ინსტიტუტების მიმართ, როგორიც არის პოლიცია, ჯარი, პარლამენტი, პოლიტიკური პარტიები, მედია, ეკლესია, ასევე არასამთავრობო და კერძო სექტორი გაიზარდა, თუმცა პოლიტიკური პარტიები და სასამართლო სისტემა ისე ყველაზე კორუმპირებულ ინსტიტუტებად რჩებიან. მაშასე, როგორ ფიქრობთ, შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ ჩვენი შეკითხვა და საერთაშორისო გამჭვირვალობის აღმასრულებელი დირექტორი კი თვითონ კვლევის მეთოდოლოგიას და იმ არგუმენტებს, რის მიხედვითაც ორგანიზაციამ ასეთი შედეგი დადო გამოკითხვის დასასრულს მოგახსენებთ. ეკა გიგაური დღეს გამოკითხვის სტუმარი გახლავთ. მანამდე კი ჩვენ გვაინტერესებს, რას ფიქრობთ თქვენ, შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ჩვენი ნომერი 317-994-ა და შეგახსენებთ იმასაც, რომ შეგიძლიათ მოსაზრება ინტერნეტითაც დააფიქსიროთ ვებგვერდზე გამოკითხვა წერტილ ჯი, სადაც ინტერნეტ მომხმარებელი უკვე აქტიურობს. მაშასე, შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? დაგვიკავშირდით ნომერზე 317-994. საერთაშორისო გამჭვირვალობის აღმასრულებელი დირექტორი აცხადებს, რომ საზოგადოების აზრი ამ შემთხვევაში არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რადგანაც აქედან ვღებულობთ სურათს იმის შესახებ, თუ რა ხდება ქვეყანაში რეალურად. მოგესალმებით. გამარჯობათ. გისმენთ. ჩვენ ნახეთ, ახალგაზრდების მიერ გადაღებული ხელისუფლების, დეპუტატების და სხვა დანარჩენი ბობოლების სახლები. დიახ. მე თქვენ გეკითხებით, ის სახლები კორუფციული გარიგების შედეგად აღებული თანხით ააგეს თუ არ ააგეს? თქვენი პასუხი როგორია ამ შეკითხვაზე? რასაგვარია, კორუმპირებულები არიან ეგეც უყელა და ააგეს ყველაფერი ქთავშეღა. კორუფცია რა არის? კორუფცია არის ეშალონების ზევით, რომელიც გარიგების გზით იღებს ფულს. აბა რითა აშენეს? ხეფასითა რა გვარია ეს უბედურება, რომ ეს გივი თარგამაძე? დიახ. იმ არა, თავის ხეფასით აიშენა ის სასახლე? ანუ თქვენ ეჭვიგებარებათ ამ შედეგებში და ამ საეჭოდ მიიჩნევთ იმას, რომ შემცირდა ქვეყანაში კორუფცია? არა მარტო ნაყიდი, არა მარტო თვითონ დასატარებს, არამედ ის ვიც დისპირია. გასაგებია. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. ცდას ამ შემთხვევაში უფრო სწორედ გამოკითხვას ატარებს საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა და შედეგები ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი ქართული საზოგადოებისთვის. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ჩვენ გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება, ვიდრე ამ ორგანიზაციის ქართული წარმომადგენლის ხელმძღვანელის პოზიციას მოვისმენდეთ და უფრო მეტ დეტალურად განმარტავდეს ქალბატონი ეკა გიგაური, თუ რა მეთოდოლოგიას ეყრდნობა ორგანიზაცია ამ შემთხვევაში. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. რა თქმა უნდა, კორუფცია არ არის შემცირებული კი არა, საერთოდ ეს მთავრობა მთლიანად კორუმპირებულია. კორუმპირებულია იმიტომ, რომ თუ კი რაიმე იყო, ხო, ყველაფერი გადაცვეს, რომ ყველაფერი ნაკურდალი ქვია ამას, როცა შენი პატიოსანი შრომით არა გაქვს შეძენილი. ყველამ ნახეთ რა სასახლეები ქონდა, ისეთი სასახლეები მათ мама папасაც არ დაესიზმრებოდათ, რომ თქვა, რომ мама პაპისეული მაქო. ის პროექტები არ არსებობდა იმ დროს და ფაქტიურად ესენი არიან კორუმპირებული. ყველა დეპუტატი,
რომლებიც თავიანთ თიმებში წერენ დეკლარაციებში, რომ მათ არ აქვს ბიზნესი, არ აქვს ფასიანი ქაღალდები, არაფერი და დვარეცებში ცხოვრობენ. თარგამაძე ბოკერია, ეს ძმები ყუბლაშვილები მილიონრები და მდიდრები არ იყვნენ და მილიარდელები გახდნენ, იმიტომ რომ ხალხის სისხლისგან აქვს შეძენილი ეს ქონება ამ ხალხს. დიახ, თუმცა ამ შემთხვევაში კვლევის შედეგები არ გულისხმობს და არ ეხება მხოლოდ ელიტარულ კორუფციას, ეგრეთ წოდებულ ელიტარულ კორუფციას. აქ არის ზოგადად ქვეყანაში კორუფციის მიმართულებით არსებული ვითარებაზე საუბარი. დაბლა ინსპექტორები ორვარსა სამართიღებნეს. ეს მოსპეს ვითომ მათი ჭკუით, მაგრამ მაღალეშენლონებში, მე მარტო არ ვლაპარაკო დეპუტატების თემებში. აი ცოტა მაღალეშენლონებში კორუფცია მშვენივრად არის, ხდება გარიგებები, გარიგებების მიხედვით ხდება ფულების მიძებნა და პლუს ამას ჩვენი დეპუტატების იმის არ საკრებულოს თავმჯდომარეც არ იყოს და 300 000 რომელსაც ხელფასი აქვს 2000 რაღაცა 10000 ლარიან პრემიერს იღებს და საიდან იღებს ეს ხალხი, როცა ხალხი მშიერია და დაგვაყალიბებია. გასაგებია თქვენი მოსაზრება და ერთი შეკითხვა თუ შეიძლება დიახ. მაშინ თქვათ მაშინ როგორ ავხსნით თქვათ ამ შედეგებს, ასაც საერთაშორისო გამჭვირვალობა გვთავაზობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა იცი რა შემოკარგო 160 ელჩები და წარმომადგენლები ამ თავრობამ ისე გაასუქა იმდენი აჭამა, რასაც უნდათ იმერს ალაპარაკებენ. გამოდით ნებისმიერი ელჩი და უყურეთ როგორი ჩასუქებულები არიან, როგორი კარგად აქვთ მოწყობილი ცხოვრება და ერთი გლახა არ წამოსდებათ, იმიტომ რომ ეს მთავრობა მათ აჭმევს. გასაგებია, მადლობთ რომ დაგვიკავშირდით და მოგვახსენეთ თქვენი მოსაზრება. მადლობთ ზარისთვის. 317-994 გახლავთ ჩვენი ნომერი და მე შეგახსენებთ რომ კვლევის შედეგები, რომელზეც დღეს ჩვენ გამოკითხვაში ვსაუბრობთ, ეკუთვნის საერთაშორისო გამჭვირვალობას, არასამთავრობო საერთაშორისო ორგანიზაციას და როგორც წესი ეს ორგანიზაცია გამოკითხვებისას ეყრდნობა ხოლმე თქვათ ექსპერტებს მოსაზრებებს და სხვადასხვა რესპონდენტებს და რესპონდენტები ამ შემთხვევაში არიან საქართველოს თბილისის მოქალაქეები. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. А какой коррупции можно говорить, если само государство коррупцию берет? Деньги берет и все, за все берет. გასაგებია. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? 317-994 ჩვენი ნომერია და სანამ შემდეგ მაყურებელს მოუსმენდეთ, ნახოთ ინტერნეტ მომხმარებელი რას ფიქრობს. ასე ერთი ხმა დაფიქსირდა ამ დროისთვის ვებგვერდზე გამოკითხვა წერტილი ჯი და ხმების უმრავლესობა ამ ეტაპზე დაახლოებით 86% აქვს პასუხს. არა, დიახ, ასე ფიქრობს დაახლოებით 14%, ხოლო დაახლოებით 1%-ის პოზიცია გახლავთ არ ვიცი. რას ფიქრობთ თქვენ, ენდობით თუ არა საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევის შედეგებს? ეს ეწოდება კორუფციის ბარომეტრი 2010 და საუბარია გასულ წელს ჩატარებულ გამოკითხვაზე, რომლის მიხედვითაც საქართველოში კორუფცია შემცირდა და ამ მაჩვენებლით ჩვენი ქვეყანა სოფლიოს ქვეყნებს შორის პირველ ხუთეულში მოხვდა. მოგესალმებით. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ როგორ ფიქრობთ, შემცირდა თუ არა კორუფცია ქვეყანაში? შემცირდა კი არა, აყვავდა კორუფცია. დიახ. ის მოწმენა რო აღარ შეიძლება. ყველა სფეროში არის კორუფცია. მაშინ ამ შედეგებთან დაკავშირებით რას ვიტყოდით? როგორ ახსნიდით იმ შედეგს, რასაც ორგანიზაცია გვთავაზობს? მას ვიტყოდი ამ შედეგებთან დაკავშირებით, ჩემსი ქალბატონი რო გამოგზავნა მართალი ბრძანა, რომ ჩამოსული ელჩები და ყველა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს ჩვენი მთავრობა უხდის ფულს, რომ ილაპარაკოს ხოლო კარგი ჩვენი მთავრობის შესახებ. გასაგები. რო არ არის კორუფცია და ასე შემდეგ. გასაგები. მაგრამ თუ რომ დაგვიკავშირდით კონკრეტულად რომელი ადამიანების თქვა საზოგადოების რა ფენის გამოკითხვის შედეგებს იყენებს ეს ორგანიზაცია ამის შესახებ, თავად ორგანიზაციის ქართული წარმომადგენლობის ხელმძღვანელი გამოკითხვის დასასრულს ისაუბრებს და ის ალბათ უფრო დეტალურად განუმარტავს მაყურებელს თუ რა მეთოდს იყენებს ამ შემთხვევაში საერთაშორისო გამჭვირვალობა. მანამდე თქვენი მოსაზრებები უნდა მოვისმინოთ, როგორ ფიქრობთ, შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? გისმენთ. ალო. გამარჯობა. გენაცვალე, შემცირდა კი არა, ჯეჯილივით აყვავდა. დიახ. ჯეჯილივით აყვავებული, იმიტომ რომ ხელფასით დღეს ვერ გადიხარ ბაზარში და 1 კილო ხორცს ვერ იყიდი და მაგათმა სასახლეები და რეები წამოიჭიმეს, ხო ხედავთ და რითი დადიან, ხო ხედავთ? რომ ჩამოხვიდეთ ნახევარ ქუჩაზე, ქუჩის თავამდე დაადგენს რა ხდება ჩვენთან. თქვენ როგორ ფიქრობთ, მხოლოდ მთავრობის პრობლემაა კორუფცია, ანუ მხოლოდ მთავრობაშია და ამ დონეზე კორუფცია? ჩემამდე ვინ მოიტანს, გენაცვალე, რაიმეს 100 ლარი მქონდა პენსია და
ათი ლარიო დავამატეთო, კი ბატონო, დაამატა ქალაქის მერიამ, ხო? 90 ლარი. მაგათ არ ყოფნით, მაპატიეთ და ერთ ჭამაში. ეს ადამიანს არ ყოფნის, რომ ერთხელ ბოდიში და ჭამოს რა, შევიდეს და შეჭამოს სუში. გასაგებია. ხო, წავიდავანებოთ. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. სხვა მაყურებელსაც მივცეთ მოსაზრების გამოხატვის საშუალება. მე კი შეგახსენებთ, რომ საქართველოს კორუფციის დონის მიხედვით მსოფლიოს ხუთეულშია და მას მხოლოდ ფინეთი, დანია, ნორვეგია და შვეიცარია უსწრებს. გისმენთ, გამარჯობა. აა, მოხდი, დედა. დიახ, პირდაპირ ეთერში. როგორ მოხდა? ესე იგი, მთელი ერთი 4 თვია მე მგონი გაუთავებლად რეკავდა თქვენთან, ვერც ერთხელ ვერ მოხდით. სასიამოვნოა რომ დღეს გაგიმართლათ, რას ფიქრობთ? არა, თქვენ გეტყობა, თქვენ დღეს ახალი ხართ და მე ვიფიქრე, ახლა ახალი ადამიანია. დაურეკავდა, არ შეიძლება მოხდეთ თქო. მოკლედ პირდაპირ ეთერში ხართ, შემცირდა თუ არა საქართველოს კონსტიტუცია. აი, კორუფციის მაგალითი ეგეც არის. რა? სპეციალურად არის ესა, ესე იგი რთავენ თავიანთ ხალხს, იციან არაჩვეულებრივად ეს ნომრები. კორუფცია გაღაღანებულია. აგერ ის ისინი რა ქვია ელჩები და რომელი გინდა ქვეყნის წარმომადგენელი არის ყველა ნაკიდია. აბსოლუტურად არაჩვეულებრივი მოედნები აქვს შექმნილი სათარეშოდ. და კორუფციასთან ბრძოლაზე თუ ვისაუბრებთ, ამ შემთხვევაში ვის ენდობით, ანუ ვინ უნდა იბრძოლოს კორუფციის დასამსხვრელ მთავრობამ? ხალხმა უნდა მოინდომოს, რომ ეს ყველაფერი დამთავრდეს, რომ ეს მთავრობა გაუშვან თავიანთ ელჩებიან, მელჩებიან, ყველაფერი. ანუ მხოლოდ მთავრობის პრობლემაა ეს კორუფცია? ანუ ჩვენ არ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში მაინც და მეტ ელიტარულ კორუფციაზე. აბა პენსიონერისთვის, მე ჩემი პენსიონერი ვარ და ჩემი პენსია გვიმაში რა, არც საჭმელში მყოფნის, არც გადასახადებში არ. აბა ვისიბვის არის? გასაგებია. ეს არის მთავრობის კორუფციული სახე. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. მე მიხარია, რომ მოგესაც თქვენი მოსაზრების გამოხატვის საშუალება ჩვენი ეთერის დახმარებით. 317-994-ია ჩვენი ნომერი და ჩვენთან ზარები არ იფილტრება. ნებისმიერი პოზიციის შემთხვევაში შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და პირდაპირ ეთერში ისაუბროთ იმის შესახებ, თუ რას ფიქრობთ. თემა კი დღეს გახლავთ: კორუფციის ბარომეტრი, კვლევა, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობამ წარმოადგინა და ჩვენ გვაინტერესებს, შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია. ამის შესახებ თქვენი მოსაზრება, ვიდრე კვლევის უფრო მეტ დეტალზე ვისაუბრებდეთ. გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. აი, თქვენ სტუმარს კითხეთ ერთი. ტელევიზორს არ უყურებენ? არ ხედავენ ამ სასახლეებს? წამოჭემული როა და უბრალო ხალხის სახლები რო არ იქნება ეს? თუმცა ჩვენი სტუმარი ორგანიზაციის ქართული წარმომადგენლობის აღმასრულებელი დირექტორია და კვლევას ატარებს სათავო ოფისი, ანუ მინდა რომ განმარტო. არა, აი ეს უცხოელებიც თუნდაც ის ელჩები რო არიან და რო ჩამოდიან აქ ცარიელა ჩამადნები და სავსე ჩამადნებით რო მიდიან, ვერ ხედავე ეს სასახლე? თუ ჩვენი ხელისუფლება რო არც კითხულობს, არც ტელევიზორს რო არ უყურებენ და არაფერს არ აკეთებენ ლაპარაკის მეც და ხელების პარჩვის მეც, ვერ ხედავენ? დადგნენ და უყურონ იმ ტელევიზიებს, ვინც აშუქებს იმათ სახლებს, ქონებას, შემოსავლებს. ماشي, რა უნდა ვქნათ იმისთვის, რომ თქვათ გავამჯობესოთ მდგომარეობა? დიახ. მისმინეთ ისა ქალბატონო, ყვავები, ყვავები კორტნიან საქართველოს. მე სხვა არავინ. ეს ყვავები ეს, ეს ორივე მხარე. გინდათ ოპოზიცია და გინდათ სამხრივად, ნუ გავაშუქებთ, იმიტომაც ჩვენ უბედურება, რომ მე არჩევნებში არ ვიცით ვის რა აქვს. ყველა უნდა გამოვაქვეყნოთ ვის რა აქვს, ნაჭამი რო დაფრინავენ საზღვარგარეთ, რისი ფულებით დაფრინავენ. ეს უტვინოები ესენი არც ერთ მხარეს. გასაგებია, მადლობთ რომ დაგვიკავშირდით და ბრძანეთ თქვენი მოსაზრება და პასუხი. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ჩვენ შემდეგი მაყურებელს მოსაზრებასაც მოვისმენთ, თუმცა ნახოთ ამ შემთხვევაში ინტერნეტ გამოკითხვის შედეგები. 117 ხმა ვებგვერდზე გამოკითხვა წერტილი ჯი და ხმების უმრავლესობა 83% აქვს პასუხს, არა დიახ 14% დაახლოებით და არ ვიცი დაახლოებით 2%. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? რამდენიმე წუთში დაბრუნდებით.
გამოგეთხოვა პირდაპირ ეთერში ბრუნდება და შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ ჩატარებულ კვლევაზე. კვლევას ეწოდება კორუფციის ბარომეტრი 2010 და ეყრდნობა 2010 წელს გამოკითხულთა პასუხებს, რომლის მიხედვითაც საქართველოში კორუფცია შემცირდა და ამაჩვენებდით ჩვენი ქვეყანა გახლავთ მსოფლიოს ქვეყნებს შორის პირველ ხუთეულში. ჩვენ გვაინტერესებს თქვენ ენდობით თუ არა ამ კვლევის შედეგებს და რას ფიქრობთ, ნამდვილად შემცირდა თუ არა ქვეყანაში კორუფცია. მოგესალმებით. გამარჯობა. იცით, საერთაშორისო გამოკვლევები ერთია, გასაგებია, მაგრამ იცით, ჩვენ თვითონ ხედავთ, ხო, ყოველდღიურ ცხოვრებაში რა ხდება ჩვენთან საქართველოში, რომ დავანებოთ თავი იმ გამოკვლევებს. დიახ. ჩემი აზრი მინდა, რომ დავაფიქსირო. თქვენი კითხვაა, შემცირდა თუ არა. ეს იმდენად თვალში საცემია, რომ შემცირდა, რომ აი კითხვაც კი ახლა შემთხვევით გადავრთე და აი კითხვის დასმაც კი უაზრობად მიმაჩნია, რა ჩემი აზრით თუ გაინტერესებს. დიახ. ანუ შემცირდა. თვალში საცემია, აი ნებისმიერ სფეროში გადავხერო, ჩვენ გულმავიწყები ვართ და აღარ გვახსოვს ალბათ გუშინ რა იყო, გუშინ წინ რა იყო და როგორი სიტუაცია იყო, აღარ მინდა დავკონკრეტდე ნებისმიერ სფეროში. ამიტომ რა თქმა უნდა შემცირდა და ძალიანაც შემცირდა. მაგრამ ეს მეორე საკითხია, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი და უნდა გაგზდეს ამ მიმართულებით მუშაობა. ეს მეორე საკითხია, მაგრამ რომ შემცირდა, ეს ისეთი ცხადია, როგორც 2-2-4. დიახ, თქვენ პირველი მაყურებელი ბრძანდებით ხოთაშერის, რომ ასეთი პოზიცია აქვს და საინტერესოა რა არგუმენტით ხსნით იმას, რომ თქვა შემცირდა და შეიცვალა სურათი. არა, ეს მოქალაქეს ქონდა შეხება, მეც მქონია რა თქმა უნდა წინა წლებში და რო ვადარებ ახლა იმ სიტუაციას და დღევანდელ სიტუაციას, რა თქმა უნდა რომ შემცირდა. და ვისი დამსახურება ამ შემთხვევაში, თქვენ როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა პოლიტიკის რეფორმების დამსახურება და რა თქმა უნდა ხელისუფლების პოლიტიკის და გატარებული რეფორმების შედეგია. ნებისმიერი სფერო ავიღოთ. ადრე მიხვიდოდი, ვერანაირი სამართალს ვერ იპოვიდი, რა თქმა უნდა ეხლაც არის შემთხვევები, ადამიანს მოკლავდი და გადაიხდირი ფული და გამოხვიდოდი. რა თქმა უნდა ერთ დღეში და ორ დღეში ასეთი რამის მოსპობა შეუძლებელია, ხდება კიდე უკანონობა, მაგრამ დღეს რომ არის კანონის განცდა რომ დააშავებ და დაიჯები, არასდროს არ ყოფილა ასეთი რამ. კი ბატონო, მადლობთ რომ დაგვიკავშირდით, მიღებულია თქვენი პასუხი. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია, პირველი მაყურებელი გახლდათ, რომელმაც განსხვავებული მოსაზრება გამოხატა. ნახოთ შემდეგი მაყურებელი რას ფიქრობს. გისმენთ? ალო. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში. გამარჯობა. დიახ. ეს მითხარით, ახლა რა თუ ნამას კორუფცია და ისეთი ღონისძიებების ჩატარება, თქვათ სამაგისოდ ამ წყლის ნაგვის გაზდის ფასით, ის რამდენი წაგვარცა ხელისუფლება, ვინ გაამდიდრა იმით? რატომ მოუმატეს წყალ სამხელაფასი გახადეს? არც ერთ ქვეყანაში არ არის, ინგლისში, საფრანგეთში ასეთი ნორმები, იქ 120-ია, იქ 150-ია დღეში და ჩვენ თურმე 900 ლიტრს ხარჯავს. რატომ ამას კორუფციასთან დაკავშირებით? ვის ჯიბეში მიდის ეს ფულები? ვის ფულები ჯიბეში მიდის? ანუ არ შემცირებულა, არ შეცვლა ვითარება ამ მიმართულებით. ნაგავი რატო გააზრე? საჭმელი არა გვაქვს და ნაგავის არა გვაქვს გადასაყრელი. მადლობთ რომ დაგვიკავშირდით, მიღებულია თქვენი მოსაზრება. ბატონო, შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ გამოკითხვის დღევანდელი შეკითხვა. თუ რაც არის ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გებულობთ აფულო და არაფერში არ გვემჩნევა. გასაგებია, მადლობთ რომ დაგვიკავშირდით. 317-994 გახლავთ ჩვენი ნომერი. შეგიძლიათ თქვენი მოსაზრება პირდაპირ ეთერში და ფიქსირდეთ ნებისმიერი პასუხი შემთხვევაში. გამარჯობა. გილოცავთ გასულვამართ ყველა ქალს და განსაკუთრებით ულოცავთ რომელს ლალი მაროშკინას. ამას წინებზე მაგან თქვა რომ მე რო ვინმე მო რაღაცა დამიშავოსო და სამართალს ვერ მივახციო, სახლს დაუწყებიო, ჯანდაბა ციხეში წავიდეო. აი ესეთი ქალები გვჭირდება ჩვენ. ეხლა რა შეიძლება? ეხლა ქალმა რო თქვა რომ დააშავებ და დაიჯებიო. კი, დააშავებ და დაიჯებ, მაგრამ რო არ დააშავებ, მაინც დაიჯები. ამას ვერ უყურებს ეს ქალი? დაბალკენა გადაძლევენ უფლებას კორუფციისას, მაგრამ მაღალ ეშელონებში აგერ ბენზინს იცასხამს. ყოველ ლიტრაზე 10 შაური რომ მიდის იმ კორუფციაზე, აგერ ქალმა თქვა კიდე ფასები გაადიდესო. კორუფცია არ არის ეს, მარა არის. გასაგებია, თქვენ ფიქრობთ, რომ არ შეიცვალა ვითარება მიმართულებით და ქვეყანაში კვლავ არის კორუფციის პრობლემა. ქლიანობაში კორუფცია არის. იმავე დოზით. შეიცვალა, შეიძლება ორლარი რო ის არის ეს პატრული. ზო? აი შეიცვალა, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც კორუფციაა.
გასაგებია. მადლობა ზარისთვის. ჩვენ შეგახსენებთ, რომ საუბრობთ საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევაზე, კორუფციის ბარომეტრი 2010. კვლევა რამდენიმე შეკითხვიდან გამომდინარე პასუხებს ეყრდნობა, მათ შორის არის შემცირდა თუ არა ქვეყანაში კორუფცია, მთავრობა რა საკეთებს ამ მიმართულებით და აღმოჩნდა, რომ გამკითხულთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ მთავრობა ეფექტურ და ძალიან ეფექტურ ღონისძიებებს ატარებს კორუფციის დასამარცხებლად. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობა, გისმენთ. კორუფცია არ შემცირდა, რა თქმა უნდა, ჩვენთან. დიახ. არ ეთყობა ნამდვილად. წინა გამომსვლელმა კითხვა, რომ შემცირდაო, მაგრამ არ ვიცი, მას ეთყობა კარგად აქვს აწყობილი საქმე და მერტვაქნას ეგრე იყოს. დიახ. მაგრამ არაფერი არ შემცირებულა, პირიქით მძვინვარებს. დიახ. დიახ, აი ეგრეა საქმე. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. 317-994-94 გახლავთ ჩვენი ნომერი და მე შეგახსენებთ, რომ ინტერნეტითაც შეგიძლიათ თქვენი პასუხის დაფიქსირება ვებგვერდზე გამოკითხვა წერტილიჯი და ვიდრე შემდეგ მაყურებელს მოუსმინოთ, კიდევ ერთხელ ნახოთ, შეიცვალა თუ არა მონაცემები ამ დროისთვის. 128 პასუხი აღინიშნა ვებგვერდზე და ხმების უმრავლესობა კვლავ აქვს პასუხს არა, არ შემცირდა, ასე ფიქრობს ინტერნეტ მომხმარებლის უმრავლესობა, დაახლოებით 84% დაახლოებით 15% ფიქრობს, რომ ამ მიმართულებით ქვეყანაში ვითარება შეიცვალა და დაახლოებით 2% აქვს პასუხი არ ვიცი დაფიქსირებული. თქვენ როგორ ფიქრობთ, შემცირდა თუ არა ქვეყანაში კორუფცია? მოგესალმებით. გამარჯობათ. დიახ. შემცირებით, ნამდვილად არ შემცირებულა. ახლა ესენი თუ იმას კორუფციას ახლა დაარქვეს ბიზნესი და ბიზნესით კეთდება კორუფციულად ფული. დიახ. აი ეგ არის მეტი არაფერი. რომელ კორუფციის შემცირებაზეა ლაპარაკი? სასახლეებს იშენებენ პარლამენტარები, გადახედეთ რა, ამას ხო ნათლი დაინახავს ყველა კაცო. გასაგებია. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. მე კი შეგახსენებთ, რომ ამ გამოკითხვის და ამ კვლევის შედეგების თანახმად საქართველო მსოფლიოს ქვეყნებს შორის პირველ ხუთეულში მოხვდა და მას მხოლოდ ფინეთი, დანია, ნორვეგია და შვეიცარია უსწრებს. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა. პირდაპირ ეთერში ხართ, დიახ? რა მნიშვნელობა აქვს მე გელის ჩემჩავს თუ გლისფერი ტურა? დაბალფენებში კორუფცია შემცირდა. დიახ. ელიტარული კორუფცია არის უმაღლეს დონეზე. ან ფიქრობთ, რომ ეს რეალურ სურათს არ ცვლის და ვთქვათ, მნიშვნელოვანი ცვლილება არ იგრძნობა ამ მიმართულებით? რა თქმა უნდა, ფუნდაციის ფაქტი, რომ ვთქვათ, როგორც თქვენ ბრძანეთ, დაბალფენებში შემცირდა, არ ნიშნავს იმას, რომ შემცირდა? არ ნიშნავს იმიზე, რომ ზემოთ გაათასმაგდა. გასაგებია. მადლობა ზარისთვის. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ გამოკითხვის დღევანდელი შეკითხვა და ჩვენი ნომერია 317-994. მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობა. გისმენთ. შეიძლება რომ გამიყვანო? პირდაპირ ეთერში ხართ და გისმენთ. დიდი მადლობა. იცით რა, აი იმ გამოკითხვის შეკითხვა ქუჩაში იყო ასეთი. თქვენ მიეცით თუ არა ვინმე ქრთამიო? ახლა ქუჩაში ისეთი ხალხი არის, რომ ქრთამი ნამდვილად არავისთვის არ მიუწიათ. ამიტომ ეს შეკითხვა თავისთავად იყო უკვე მცდარი. დიახ. და თუ შეეკითხებოდნენ სხვანაირად, შეიძლება პასუხი სხვანაირი ყოფილიყო. აბა ნახოთ, რამდენჯერ დადიან ოჯახის წევრების საზღვარგარეთ, რამდენჯერ იცვლიან მანქანებს, როგორ სახლებში რამდენი ბინები აქვს და მაშინ ნახავენ, არის თუ არა კორუფცია. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ კვლევისას დასმული შეკითხვა იყო არასწორი და შესაბამისად პასუხები არ გვაძლევს, თქვათ, რეალურ სურათს? დიახ, მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ მე უყურე რაღაც გადაცემას, სადაც ქუჩაში ეკითხებოდნენ. აი თქვენ როდის მიეცით ქთამი, რომ ვერავინ არავის არ მიუცია ქთამი ახლა? ან ვის უნდა მიცე ქთამი, თქვათ? ერთ-ერთი კითხვა დიახ გახლავთ ასე. დიდი დოზით არ ქთამები, რომ ჩვენგან ვინ აიღებს ქთამი? გასაგები. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით და დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრება. 317-994-94 ჩვენი ნომერია და შეკითხვა დევს ასევე ინტერნეტშიც, ვებგვერდზე გამოკითხვა წერტილიჯი. გისმენთ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. ჰალო. გისმენთ. გასაგებია, რომ პატრულში, პოლიციაში შემცირდა კორუფცია, მაგრამ დავალებული აქვს მთავრობას, რომ გათხარებულ ხარ, კიდევ ცხრა პირი თხავი გააძრეთო და ყველაფერ მონიზიებას ხმარობენ, რომ ეს თანხები მოსახლეობისგან ამოკაჭრონ როგორმე და ბიუჯეტი შეავსო. რომელ კორუფციაზე არ არის ლაპარაკი, გადახედეთ მაღალეშალონებში,
ვის არ აქვს წილები და რა წილები არ აქვს. ხალხმა ეს ყველაფერი იცის. და კიდე ხმას ვერ იღებენ შიშისგან ეს ხალხი, დამონავებული და დაჩაგრული ხალხი. ვის არ აქვს წილები და რა წილები არ აქვს? თქვენ საქართველოში კი არა. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით და მოგვახსენეთ თქვენი პასუხი. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით. გამარჯობა. აა, შემცირებულა. იმ ქალბატონს მინდა უთხრა. როცა გიგლიანი მოკლეს, როცა მოკლეს კიდევ ქვეყანა და მათი მკვლელები. ციხეში შეიყვანეს და ხელის გუზი ატარებდნენ. ამინისტიაში ახლეს ვადას გაუნა ეს ნახსაზელის გაუნახეს და პრეზიდენტმა შეიწყალა კიდევაც, ხო? აი ეს არის აქ შეიწყალა კორუფცია. კორუფცია არის ყველგან. ის ჩვენ ხუთეულში რომ მოხდით, ხო, ჩვენ მამთავრობამ რამდენი მილიონი გადაუხადა იმ გათახცირებულ ხალხს ღმერთმა იცის. ხო, კორექტულად ვისაუბრეთ. არა, კორექტულად არ არის, იმიტომ რომ ეს არის რომ იმ ხალხს, რომელმაც ეს დაწერა, მილიონები აქვს წაღებული საქართველოს ხელისუფლებას და ეს მილიონები ქართველ ხალხს მოპარა ამ გათახცირებულმა ხელისუფლებამ. ხო, კიდევ ერთხელ კორექტულად ვისაუბროთ. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით და ბრძანეთ თქვენი პასუხი ჩვენი ეთერის დახმარებით. 317-994-ია ჩვენი ნომერი. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ შეკითხვა და თქვენი პასუხი როგორია? მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ჩემი პასუხი არის, უბრალოდ აი ამ კითხვის დასმაც სირცხვილია ისიც. რატო? რატო? დი. კორუფციის მეტი რა არის, გენაცვალე? აი კორუფციის მეტი რა არის? იყიდება საავადმყოფოები, ყველაფერი. ინსტიტუტებს რაღა აზრი აქვს, მაგალითად პოლიტექნიკურის ინსტიტუტში რო დაამთავროს, რომელი ფაკულტეტი, ქარხანა არ არის, ფაბრიკა არ არის, არაფერი, ყველაფერს ამას ყიდულობენ, ყიდულობენ, ყიდულობენ. და ვიყიდულობ სააკაშვილის ფოტოგრაფები არ ეყოფა რომ გადაიღოს დღევანდელ პარლამენტის წევრების სასახლეები, სადაც გინა თელ საქართველოს ტერიტორიაზე. კორუფცია არ არის და უფრო გამწვავდა ყველაფერს. გასაგებია. მადლობთ თქვენ რომ დარეკეთ. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ ჩვენი დღევანდელი შეკითხვა და მე შეგახსენებთ იმასაც, რომ გამოკითხვის დასასრულს საერთაშორისო გამჭვირვალობის ქართული ოფისის აღმასრულებელი დირექტორი გახლავთ ჩვენი სტუმარი და სწორედ ის ისაუბრებს ამ კვლევის უფრო მეტ დეტალზე, თქვათ მეთოდოლოგიაზე და იმაზე, თუ რა შედეგებს ეყრდნობა ორგანიზაცია. მოგესალმებით. ალო. გამარჯობა. გამარჯობა. რომელ შემცირებაზეა გენაცვალე ლაპარაკი? საერთოდ რა ხდება ჩვენ ქვეყანაში, მე არ ვიცი რა. სასწაულია, ეხლა აფრიალოს თუ ვაშკაცია ის სურათები, ადრე რო აფრიალებდა თავისი მონამორჩილების, მილიარდელები რო გახდნენ, მილიონებზე აღარ არის ლაპარაკი და ჩვენ სამათხოვროთ 30 ლარს რო ვიგდებენ, თვითონ ერთ ჭამაზე ეყოფა სააკაშვილს 30 ლარი? იმდენ ჭამს რამისა გაუსწრეს მუცელი. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ ჩვენი შეკითხვა და მე შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობის ინტერესის საგანი საქართველო და საქართველოში არსებული კორუფცია კიდევ ერთხელ აქამდეც იყო და კიდევ ერთი კვლევა ორგანიზაციამ 2010 წლის 25 ოქტომბერს გამოაქვეყნა. ოღონდ ამ კვლევას ერქვა კორუფციის აღქმის ინდექსი, რომლის მიხედვითაც კვლევის ობიექტი მაშინ 78 ქვეყანა გახდა და მათ შორის საქართველო 62 პოზიციაზე აღმოჩნდა. მაქსიმალური ქულიდან 10 ქულიდან ჩვენ შინა ვიღეთ 3.8 ქულა და კორუფციის ინდექსი 2 პუნქტით გავიუარესეთ. ორგანიზაციაში მაშინ განმარტავდნენ, რომ კორუფციის აღქმის ინდექსი იმის მიხედვით ენიჭება ქვეყანას და იმის მიხედვით ხდება რანგირება, თუ რამდენად კორუმპირებულად აღიქმება საჯარო სექტორი ამ ქვეყანაში. ეს ინდექსი სხვადასხვა კვლევების კომბინაცია და ამ კვლევებს დამოუკიდებელი და რესპექტაბელური ინსტიტუტები ახორციელებენ. გადღევანდელ გამოკითხვაში კი ვსაუბრობდით უკვე კორუფციის ბარომეტრზე, კვლევაზე, რომელიც 2010 წელს ჩატარდა. და ჩვენ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით, როგორც მიხვდით და მოისმინეთ, ალბათ მაყურებლის უმრავლესობა ფიქრობს, რომ შედეგი და რეალური ვითარება ქვეყანაში კვლავ იგივეა, არ შეცვლილა საქართველოს კორუფცია. ამავეს ფიქრობს ინტერნეტ მომხმარებლის უმრავლესობა, დაახლოებით 83%, 15% დაახლოებით ფიქრობს, რომ დიახ, შემცირდა ქვეყანაში კორუფცია და დაახლოებით 2% ფიქრობს, რომ არ აქვს უბრალოდ დაახლოებით 2%. კონკრეტული პასუხი ამ თემასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი გახლავთ საერთაშორისო გამჭვირვალობის აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური დარჩი ჩვენთან ერთად. თქვენ უყურებთ
გადაცემა გამოკითხოს და მე ვიდრე სტუმარს მივესალმებოდე, შეგახსენებთ რომ ჩვენ საუბრობთ საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევაზე, კორუფციის ბარომეტრი 2010-ი და ჩვენი დღევანდელი შეკითხვა გახდა შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია და მაყურებლის უმრავლესობამ დააფიქსირა უარყოფითი პასუხი, ისინი არც კვლევის შედეგებს არ ენდობიან მაინც და მაინც. ქალბატონი ეკა გიგაურია ჩვენი დღევანდელი სტუმარი. ქალბატონო ეკა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამომშვიდობის. მოგესალმებით. თქვენ ალბათ უსმენდით მაყურებლის მოსაზრებებს და ნახეთ რომ თქვენ უმრავლესობას ჩვენმა შეკითხვამ გაახსენა ეგრეთ წოდებული ელიტარული კორუფცია. Da მაინც და მაინც პარალელი გავლის სწორედ სამთავრობო წრეში არსებულ კორუფციაზე და კიდევ ერთი მათ ასევე უნდობლობა გამოუცხადეს ერთგვარი ამ კვლევას და მის შედეგებს. Პირველ რიგში განმარტოთ ამ შემთხვევაში საერთაშორისო გამჭვირვალობა რა მეთოდს იყენებს იმისთვის რომ თქვათ მაყურებელი დავარწმუნოთ ასე თქვათ უფრო სწორად ვეცადოთ მაინც რომ ობიექტურია ეს კვლევა თუ ეს მართლაც ასეა. Პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ეს არის ჩვენი ძველი კვლევა რომლის შედეგებიც ჩვენ გამოვაქვეყნეთ ჯერ კიდევ 2010 წელს. ეს კვლევა ჩაატარა საერთაშორისო გამჭვირვალობის ბერლინის ოფისმა. კვლევა ჩატარდა თბილისში, გამოკითხული იქნა 500 ადამიანი და ძირითადად ეს კვლევა ეხებოდა დაბალ დონეზე კორუფციის დონეს. აქ გამოკითხული იქნა ადამიანები, გამოკითხული იქნა მათი მოსაზრებები თუ კი რამდენად ეფექტურია სახელმწიფო სხვადასხვა უწყებები კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში. Და შესწავლილი იქნა 13 უწყება. Პრინციპში ამ შემთხვევაში აქ არ იყო საუბარი ელიტარულ კორუფციაზე, აქ მხოლოდ და მხოლოდ საუბარი იყო დაბალ დონეზე კორუფციის დონეზე. დიახ. Და რაც შეეხება შეკითხვას, თქვენ რა ფორმის იყო უფრო კონკრეტულად რომ განმარტოთ, აქ იყო საუბარი რამდენიმე შეკითხვაზე, რასაც უსვამდნენ გამოკითხულებს თუ ერთი კონკრეტული შეკითხვა იყო, თქვათ, რას რა მექანიზმებს იყენებს თავრობა იმისთვის რომ კორუფციას ებრძოლოს თუ იყო ის შეკითხვას, თქვათ, თვითონ მოსახლეობას თუ ქონია ხთ ამის გაცემის ან აღების ფაქტები. ეს კითხვები იყო, მაგრამ კონკრეტულად მეთოდოლოგიაზე, ანუ თავრობის მიერ გამოყენებულ მეთოდებზე საუბარი ნამდვილად არ ყოფილა. ანუ კითხვები შეეხებოდა ბოლო 3 წლის განმავლობაში მაგალითად მიუცია თუ არა ქრთამი პოლიციელისთვის ან საბაჟოს თანამშრომლისთვის. ანუ ეს არ იყო ძალიან სიღრმისეული კვლევა, ეს იყო უბრალოდ ინტერვიუ ადამიანებთან ქუჩაში, შეიძლება ითქვას. დიახ და ანუ აქედან გამომდინარე ვთქვათ დგება ასეთი სურათი რა ხდება ქვეყანაში რეალურად. Red. ანუ ასეთ ვთქვათ 500 ადამიანის პასუხები გამოიყენება ხოლმე თუ როგორ არის? ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ამ 500 ადამიანის პასუხებიდან გამომდინარე ვისაუბროთ ზოგადად ქვეყანაში არსებულ ფონზე. იცით რა არის პრინციპში ეს 500 ადამიანი, როგორც ახლა სოციოლოგები ამბობენ, ეს არის წარმომადგენლობითი რაოდენობა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვთქვათ და ვილაპარაკოთ თელ საქართველოზე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ აქ საუბარი იყო მხოლოდ და მხოლოდ დაბალ დონეზე კორუფციის არსებობაზე და არა ელიტარულ კორუფციაზე. დიახ, რა შეეხება კიდევ ერთ თქვენს კვლევას, მე მაყურებელს შევახსენე კორუფციის აღქმის ინდექსი, რომელიც მანამდე გავრცელდა და გახდა ცნობილი ქართული საზოგადოებისთვის. ეგებ, იმიტომ რომ მაშინ თქვათ ზოგადად რო შევაჯერეთ და ანალიზიც გავაკეთეთ თქვენმა წარმომადგენლებმაც, ასე განმარტეს რომ ამ შემთხვევაში ჩვენი ქვეყნისთვის შედეგი იყო გაუარესებული, ასე თქვათ. კორუფციის აღქმის ინდექსი რას ნიშნავს მაშინ და თუ შეიძლება ამ ორ კვლევას შორის რაიმე კავშირის პოვნა? Ანუ კორუფციის აღქმის ინდექსი ეს არის სულ აბსოლუტურად სულ სხვა სახის კვლევა. ამ კვლევის საფუძველი იყო ექსპერტების და საერთაშორისო ორგანიზაციების მოსაზრებები და ზუსტად ამიტომაც საქართველოს უარესი შედეგი ანახა. რაც შეეხება იგივეს ვიტყვი რომ რაც შეეხება გლობალური კორუფციის ბარომეტრს, აქ იყო საუბარი მხოლოდ და მხოლოდ დაბალი დონის კორუფციაზე, აქ გამოკითხულები იყვნენ მხოლოდ და მხოლოდ რიგითი ადამიანები, ჩვენი მოქალაქეები, რომლებმაც აი ეს შედეგი ანახეს. Ანუ ჩვენ შეიძლება ერთგვარად ასე ვთქვათ, რომ როდესაც ჩვენ ვეკითხებით კორუფციასთან მიმართებას შეკითხვას უსვამთ ექსპერტებს და იმ ადამიანებს ალბათ ვისაც მეტი ანალიზის და ვთქვათ მეტი ინფორმაციაზე მიუწვდება ხელი, პასუხი არის შედარებით უარესი და საერთო ფონიც და როდესაც მოსახლეობას რიგით მოქალაქეებს ასე ვთქვათ უსვამთ ამავე შეკითხვას, მათი პოზიცია არის შედარებით უკეთესი. რა თქმა უნდა, ზუსტად ესეა, იმიტომ რომ ექსპერტები უფრო გაცნობიერებულები არიან იმაში თუ რა ხდება ქვეყანაში, მათ შორის ახლა ასევე საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ ამ თემატიკაზე, მათაც ძალიან ბევრი კვლევა აქვთ გაკეთებული ამ საკითხებთან
მიმართებაში და ამიტომაც მათ სულ სხვა პასუხები გასცეს იმათ, ვინც ატარებდა კვლევას. Да, რა შეეხება იმ მაყურებელს, მაყურებლის იმ ნაწილს, რომელიც უნდობლობას უცხადებს კვლევას. თქვენ ახსენით, თქვა, ვინ იყვნენ ამ შემთხვევაში რესპონდენტები, თუმცა პასუხი როგორც ორგანიზაციის წარმომადგენლის ამ შემთხვევაში თქვენი რა იქნება და რა იქნება არგუმენტი, რის მიხედვითაც უნდა დავარწმუნოთ ადამიანები, რომ ამ შემთხვევაში ორგანიზაციის ინტერესი, თქვა, შეიძლება არც არაფერი არ არის და არც უნდა იყოს ალბათ და ის უბრალოდ პასუხებს აქვეყნებს და ამ პასუხებიდან გამომდინარე შედეგს. იცით, ახლა დარწმუნებას ნამდვილად არ შევეცდები, თუმცა ახლა უნდა ითქვას ასევე, რომ ჩვენი ორგანიზაცია თვითონ ამ კვლევის წარმართვაში, ჩვენი ორგანიზაცია, ანუ ადგილობრივი ოფისი არ იყო ჩართული, ანუ ეს კვლევა ფაქტიურად გაკეთდა ბერლინის ოფისიდან და ამ კვლევას ატარებდა კომპანია გორბი და ჩვენ ნამდვილად არ შეგვიძლია არაფერი თქვა, თუმცა ჩვენ ვენდობით ამას, იმიტომ რომ პრინციპში დაბალდონეზე კორუფციის აღმოფხვრის მხრივ დიდი ნაბიჯები არის გადადგმული და ჩვენ ახლა ყოველდღიურად არ ხვდებით ნამდვილად კორუფციის ფაქტს. თუმცა სულ სხვა სურათია ალბათ უფრო მაღალ დონეზე და ამიტომაც არის ამდენი საუბარი ელიტარულ კორუფციაზე. თქვენ როგორც ერთ-ერთ მოქალაქე საქართველოს, მაშინ თქვენ თქვით, რომ ენდობით ასე ვთქვათ იმ შედეგს, რაც გამოაქვეყნა საერთაშორისო გამჭვირვალების სათავოფისმა. თქვენ თუ გჯერათ, რომ კორუფცია შემცირდა ქვეყანაში? Თქვენ რა პასუხი ექნებოდ თავარ შეკითხვაზე? დაბალ დონეზე? ზოგადად საუბრობდით ჩვენ დღეს, უბრალოდ მაყურებელმა რატომღაც ასოციაცია მაყურებლისა აღმოჩნდა ელიტარულ კორუფციასთან უფრო მეტად დაკავშირებული. მე ვფიქრობ, რომ დაბალ დონეზე ძალიან ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯები არის გადადგმული ბოლო წლების განმავლობაში. ჩვენ მე ვფიქრობ პრინციპში, რომ კიდევ ბევრი შეიძლება გაკეთდეს აი ამ მიმართულებით და ეს შედეგი უნდა შენარჩუნდეს და თუ კი ინსტიტუციონალური რეფორმა არ გრძელდება, ანუ არც შენარჩუნდება ასეთი შედეგი, რაც შეეხება ზედა ფენებში და აი ელიტარულ კორუფციაზე, ჩვენ როგორც ორგანიზაციას ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გვიჩნდება სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში და იგივე თუ კი შევხედავთ მაგალითად ბიზნეს გარემოს, იგივე თუ შევხედავთ პარტიების დაფინანსების საკითხებს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ის თემები, რომლის მოკლევა არის ძალიან ძნელი დღეს საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ ერთ მშვენიერ დღეს მთავრობამ ნამდვილად უნდა გასცეს შეკითხვა აი ამ კითხვებს და იმედია, რომ ასე იქნება. დიახ, რა შეეხება კიდევ ერთი შეკითხვა, ვთქვათ, იყო აღნიშნული, რომ კვლევის შედეგების მიხედვით გარკვეული, ვთქვათ, პოლიციის, ჯარის, პარლამენტის მიმართ ნდობა არის გააზრდილი. ამ შემთხვევაში რა შეიძლება ითქვას, ანუ როგორ იყო, ვთქვათ, წინა წლების გამოცდილება, თუ იყო მსგავსი? Ну ზოგადად შემიძლია ვთქვა, რომ ყველა ინსტიტუციის მიმართ ნდობა იყო გაზრდილი, თუმცა ну პოლიციამ და ჯარმა და ეკლესიამ კარგი შედეგი ანახა. აქ არის სხვა უწყებებზე საუბარი და ჩვენს პრესრელიზში ჩვენ ეს ვთქვით კიდევაც. მაგალითად ძალიან დაბალი არის ნდობა იგივე სასამართლო სისტემის მიმართ. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა საქართველოში. გარდა ამისა, ნდობა დაბალია იგივე მედიის მიმართაც. ანუ ადამიანები ფაქტიურად არ ენდობიან ზოგიერთ მედია საშუალებებს, შეიძლება ითქვას. დიახ. კი ბატონო, დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ჩვენი სტუმარი, ქალბატონებს დამშვიდობებით. დიახ. ასეთი გახლდათ საერთაშორისო გამჭვირვალობის ქართული ოფისის აღმასრულებელი დირექტორის პასუხები და პოზიცია ჩვენს თემასთან დაკავშირებით და ჩვენ კიდევ შეგვიძლიათ ცოტა დრო დაგვრჩა და რამდენიმე მაყურებელს მოუსმინოთ. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ შეკითხვა, ამ დრომდე მაყურებლის უმრავლესობა აფიქსირებდა უარყოფით პასუხს და ისინი ფიქრობენ, რომ არა, ქვეყანაში რეალურად ვითარება არ შეცვლა. მოგესალმებით. გენაცალე, მე ხუთულიანი ოჯახი მაგ და არც ერთი არ მუშაობ. სიამოვნებით გადავიხდიდი, ქთამს ოღონდ სამსახური მიშოვონ. ერთმა ადამიანმა მაინც ოჯახი და. რას ნიშნავს კორუფცია არ არის? რა იმჭირდება მე კორუფცია არის თუ არ არის? თუ სახში ვივარ, ვერ მუშაობ, რა სუპერმარკეტში რა უნდა მირჩე ის ქთამი გამყიდველს? ვერ გავიგე, რეალიზებული თუ არა ვარ? არაფრად არ ვარგივარ, გადაგდებული ვარ მთელი ოჯახი, ნუ თუ ხუთშულიან ოჯახიდან ყველა სულელი ვართ და მაგენი არიან ოჯახიდან ხუთ სული რომ მუშაობენ? ვერ გავიგე, გვასულელებენ?
კორუფცია კი არა, სიცოცხლეა ჩვენს ქვეყანაში და მალე დაძგება მაგათი ბოლო. გასაგებია. მადლობთ რომ დაგვიკავშირდით. 317-994-ია ჩვენი ნომერი. მე შევახსენებ მაყურებელს რომ ცოტა დრო რჩება გამოკითხვის დასრულებამდე და ჩვენ მაქსიმალურად ბევრი პასუხის მიღება გვინდა და გვაინტერესებს თქვენ როგორ აფასებთ ქვეყანაში დღეს არსებულ ვითარებას. შემცირდა თუ არა კორუფცია საქართველოში? გისმენთ. ალო. გამარჯობა. ჩიტრა, თუ კორუფცია შემცირდა, როგორც ამტკიცებს ჩვენი მთავრობა და პრეზიდენტი? ეს ხალხის კეთილდღეობას უნდა ასახავდეს, ხალხი უნდა ცხოვრობდეს უკეთესად. ანუ არ შეცვლილია. რასაკვირველია, რომ თუ შემცირდა, მაშინ ასახვა ხო უნდა პოვოს სოციალურ მდგომარეობაზე. ხალხი არის გაჭირებული, გაუბედურებული. მათ არ აინტერესებს ის, რომ გაიგონ დღეს რამდენი ხვდება სიცივის, რამდენი ხვდება შიმშილით, რამდენი ხვდება წამლის გარეშე, ექიმის გარეშე. ეს არ აინტერესებს. ადრე ამ სტატისტიკას აკეთებდნენ. ამას მაშინ იძიებდნენ, როცა თავად იყვნენ ოპოზიციაში. დღეს არ აინტერესებს ეს. მადლობთ ზარისთვის. მე შეგახსენებთ, რომ გამოკითხვის დასრულებისთანავე თქვენ უყურებთ გადაცემა არგუმენტებს თიასი ჭინავას სტუმრებით. დღეს სწორედ კორუფციის ბარომეტრი 2010-ის შედეგებზე ისაუბრებენ და თიასი სტუმრები დღეს გახლავთ ლაშა თორდია და გიორგი ახვრედიანი. მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ შეკითხვა და თქვენ რას ფიქრობთ? არაფერი არ შემცირებულა, შვილო, არა. თქვენ როგორ ფიქრობთ, კორუფცია არის ელიტარული კორუფცია გაიზარდა, რომელ დარგში არ არის მთავრობის ხელი გარეული და მივიდეს ვინმე და გაცინჯოს, შემოიტანოს ან შაქარი ან კარაქი ან რამე რაც არის, ყველაფერში მთავრობა არის ამაში გარეული და ვერაფერს ვერ შემოიტანს. თუმცა ელიტარულ კორუფციაზე არ საუბრობდა და არ გულისხმობს ეს კვლევა ელიტარულ კორუფციას. აქ არის საუბარი იმ ადამიანების პასუხებზე, რომლებიც უბრალოდ თბილისის მოსახლეობას წარმოადგენენ და მათ მიერ გაცემული პასუხებიდან გამომდინარე აქვეყნებს ამ შედეგს საერთაშორისო გამჭვირვალობა. ანუ ელიტარულ კორუფციაზე არ არის აქ საუბარი. როგორც აღნიშნა, ვთქვა კალოტონმა, ეკაგი გავა. დაბალდონის ხალხს მაინც არ ქონდა კორუფციის არაფერი და ვისაც აქვს ეხლა ამათაც კორუფციის ყველაფერი. გასაგებია. მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. 317-994-ი ჩვენი ნომერი გახლავთ. ცოტა დრო რჩება გადაცემის დასრულებამდე, გვაინტერესებს თქვენი პასუხი. შემცირდა თუ არა ქვეყანაში კორუფცია? მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ. კალმა ბზანას აღან. დიახ. ნაგვის ფური გაზარდეს. დიახ. საჭმელი არ აგვაქვს და ნაგავი საიდან იქნება ვიზი? ეს არ აქვს სამიდან წართმევა ფულისა? ანუ არ შემცირდა ქვეყანაში კორუფცია და ვითარება არის ისეთი? ვიო, გეკითხები, საჭმელი არ აგვაქვს და ნაგავის ფული საიდან გაზარდეს? მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით. გასაგებია თქვენი მოსაზრება. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? მე შეგახსენებთ, რომ ინტერნეტითაც შეგიძლიათ თქვენი პასუხის დაფიქსირება. ნებისმიერი პასუხის შემთხვევაში დარეკეთ ნომერზე 317-994. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? ასეთი გახლავთ შეკითხვა და ჩვენ საუბრობთ საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევაზე კორუფციის ბარომეტრი 2010. ამავე თემის შესახებ დღეს არგუმენტებში ისაუბრებენ გიორგი ახვლედიანი და ლაშა თორდია. მანამდე კი შემდეგ მაყურებელს მოუსმინოთ. გისმენთ. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ხართ. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? თქვენ როგორ ფიქრობთ? დიახ. შემდეგ მაყურებელს დაუცადოთ. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია? მოგესალმებით. ალო, ძალიან მაინტერესებს ეს კვლევები, ვინც ჩაატარა. ის ერთ-ერთი მაგათი უფროსი ეხლა საკრებულოშია და ნაციონალურ მოძრაობაშია, მე მგონი, ხო? და მაგათი გამოკვლეული კვლევებიც არასანდოა. ეგაც მაგათი ის არის ნაციონალების და რაც მაგათი საერთაშორისო გამჭვირვალობის სათაოფის მაქალბატონო, რომელიც ბერლინში მდებარეობს და ამ შემთხვევაში ალბათ ქართველებს არ მიუძებათ ამაზე ხელი. უბრალოდ ქართული წარმომადგენლობა აქვეყნებს შედეგებს იმისთვის, რომ საზოგადოება. კი, მაგრამ მაგათ ქართული საზოგადოება ქართული ის გამოაქვეყნებს, რა თქმა უნდა, მაგათ სასარგებლოდ, ჩვენ სასარგებლოდ ვინ გამოაქვეყნებს? კორუფციაში არიან ჩამხრჩლები და ფულში არიან და რა ჯიბებით და რა მაგანებით დადიან და ჩვენ კიდე პურის ფული გვენატრება. გასაგებია, მადლობთ, რომ დაგვიკავშირდით.
გავჭირდით. შემცირდა თუ არა საქართველოში კორუფცია, კიდევ ერთხელ დავსვამი ამ შეკითხვას და ვნახოთ საბოლოო შედეგები ვებგვერდზე გამოკითხვა წერტილი G. 162 პასუხი და ხმების უმრავლესობა დაახლოებით 85% აქვს პასუხს არა. რეალურად ვითარება გადაცემის დასაწყისიდან ამ დრომდე არ შეცვლილა. დიახასე ფიქრობს დაახლოებით 14% უკაცრავად და დაახლოებით 2% პასუხი გახლავთ არ ვიცი. Ასე საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევა კორუფციის გლობალური ბარომეტრი 2010 ამ კვლევის შესახებ გამოკითხვის დასრულებისთანავე არგუმენტებში საუბრებენ გადაცემის სტუმრები დღეს გახლავთ გიორგი ახვრედიანი და ლაშა თორდია მადლობთ რომ უყურებთ გამოკითხვას და დააფიქსირეთ თქვენი მოსაზრება ნახვამდის.